How are you? Hello. Nice to meet you. Maria Lisa is, she just took up duty, and I mean, I'll just summarize it in 3 points, and I'll give her the mic to see where the bottlenecks are, issues are going well with the implementation, which the team is going to look at the design of the project and see what we can do. ინოვაციათა ტექნოლოგიების სააგენტოში მსოფლიო ბანკი ახორციელებს პროექტს, რომელიც ეხება საქართველოს ინოვაციების ეკოსისტემის ჩამოყალიბებას. აღნიშნული პროექტის ფარგლებში დღეს მსოფლიო ბანკის სამუშაო ჯგუფთან და მენეჯმენტთან შედგა შეხვედრა, სადაც განხილული იყო არსებული პროექტის მიმდინარეობა და ის მიმდინარე პროცესები, რომლებიც საჭიროებს, ასე ვთქვათ, სამინისტროს მხრიდან დამატებით ჩართულობას. პროექტის ფარგლებში თქვენ იცით, რომ უკვე გამოცხადებულია საგრანტო კომპონენტი, რომელიც განცხადების მიღება დაწყებულია და ჩვენ ვარაუდობთ, რომ აღნიშნული, ასე ვთქვათ, ამ პროგრამის ფარგლებში, რომელიც მოიცავს ასევე დამატებით ინფრასტრუქტურების განვითარებას რეგიონებში, გადამზადებას, კვალიფიკაციის ამოღებას სხვადასხვა ტიპის სუბიექტებისთვის და ასევე კერძო პირებისთვის, ჩვენ გვექნება საშუალება, რომ მიმდინარე წლების განმავლობაში კიდევ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, განვითარება შევძინოთ ეკოსისტემას.